23 აპრილს ცაზე ნამდვილი ელექტრონული შეხვედრაა. სიყვარულისა და ფინანსების პლანეტა ვენერა უერთდება სიურპრიზებისა და თავისუფლების სიმბოლოს ურანს. ტყუპებო, ეს თქვენთვის ნიშნავს ერთ რამეს, რუტინა დღეს არ იმუშავებს. ურანი ყოველთვის არღვევს წესებს. დღეს შეიძლება იგრძნოთ, რომ ძველი გრძნობები ან მიდგომები აღარ გაკმაყოფილებთ. შესაძლოა სრულიად უცნაურ სიტუაციაში ახალი სიმპათია გაგიჩნდეთ ან არსებულ ურთიერთობაში ახალი, ამაღელვებელი ეტაპი დაიწყოს. თუ აქამდე რაღაცის შეცვლის გეშინოდათ, დღეს სამყარო ხელს გკრავთ, რომ გაბედოთ. შეიძლება გაგიჩნდეთ კრეატიული იდეა, როგორ შემოიტანოთ მეტი შემოსავალი თქვენს ცხოვრებაში. თქვენი ნიშანი ისედაც აღმერთებს სიახლეებს, ამიტომ ეს ასპექტი თქვენთვის ძალიან ბუნებრივია. მთავარია, ენდეთ ინტუიციას. თუ გული გკარნახობთ, რომ სხვანაირად უნდა იმოქმედოთ, ნუ შეგეშინდებათ ექსპერიმენტების. ეს არის სწრაფი, მაგრამ ძალიან ინტენსიური ენერგია. პიკი, 23 აპრილი. ეს არის დღე, როცა ელვა შეიძლება დაგეცეთ იდეის, შეხვედრის ან აღმოჩენის სახით. გავლენა იგრძნობა 21-დან 26 აპრილამდე. ამ პერიოდში მიღებული გადაწყვეტილებები ხშირად რევოლუციურია. მიუხედავად იმისა, რომ ასპექტი მალე გაივლის, ის ცვლის თქვენს ხედვას. დღეს დაწყებულმა ცვლილებამ შესაძლოა მომდევნო რამდენიმე თვე განსაზღვროს თქვენი პირადი ბედნიერების მიმართულება. აბა, ტყუპებო, მზად ხართ სიურპრიზებისთვის?